Ხელვაჩაურის მერიის ადმინისტრაციულ შენობაში აგროპედია დამონტაჟდა. Ეს გახლავთ აგრობიბლიოთეკა მონიტორზე, სადაც მოთავსებულია ინფორმაცია რეგიონში სხვადასხვა აგროსერვისების შესახებ. Სიახლე ფერმერებისა და შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებისთვისაა გათვლილი. აგროპედიის საშუალებით მათ საჭირო ინფორმაციის მოძიება გაუადვილდებათ. მსგავსი აგროპედიის განთავსება ხელვაჩაურის გარდა სხვა მუნიციპალიტეტებშიც იგეგმება. Ეს გახლავთ აგროპედიის თანამედროვე ტექნოლოგია, სადაც თავმოყრილია ყველა ის ინფორმაცია, რომელიც ადგილობრივ ფერმერს ესაჭიროება პირველადი ცნობიერებისათვის. ანუ აქ შეიძლება იყოს საუბარი წამლობებზე, აქ შეიძლება იყოს ჯიშებზე, თუ როგორ უნდა მოვიყვანოთ, სად რა მოსავალი მოდის მეცხოველეობაში, იგივე დაავადებები, დაავადებებთან ბრძოლის მეთოდები და ასე შემდგომ. ანუ თითქმის ყველა ის ინფორმაცია, რომელიც შესაძლებელია იყოს საჭირო და აუცილებელი ფერმერისათვის. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული ძალიან დაეხმარება ფერმერებს, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ეს გახლავთ ახალი ტექნოლოგია და ამ მიმართულებით ყველა მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივ ადგილებში დაიდგმება, რა თქმა უნდა, აგროპედიის კიოსკები.